16 თებერვალს ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ მოსახლეობას C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში განხორციელებული კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი სიახლე გააცნო. ჰეპატიტის აღმოფხვრის პროექტში უკვე გადავერთვეთ სრულიად ახალი გენერაციის პრეპარატზე, ჰარვონიზე. ეს პრეპარატი უკვე საქართველოშია, უკვე დასაწყობებული არის და ჩვენ უკვე პაციენტებს, რომლებიც ახლა ჩაერთვებიან მკურნალობაში, უკვე შევთავაზებთ მკურნალობას ჰარვონით. ძვირადღირებული და რევოლუციური მედიკამენტი ჰარვონი სოფოს ბუვირის მსგავსად კომპანია გილიადმა საქართველოს მოსახლეობას უფასოდ გადმოსცა. ჰარვონი არის უკვე კომბინირებული, მასში შედის სოფოს ბუვირი, რომლითაც აქამდე 7000-ზე მეტმა ადამიანმა ჩაიტარა მკურნალობა და მას ემატება მეორე ასევე ანტივირუსული პრეპარატი ლედიპასვირი, ეს უკვე არის კომბინირებული, ბევრად უფრო აქტიური, ეფექტური მოქმედების პრეპარატი, ვიდრე იყო სოვალდი, თუმცა სოვალდის თავისმხრივ რევოლუციური პრეპარატია. ჰარმონის უპირატესობა გამოიხატება იმაში, რომ მას ჭირდება ბევრად ნაკლები დამატებითი მედიკამენტები. შესაბამისად, ბევრად ნაკლები არის მისი გვერდითი მოვლენები და ბევრად მეტი არის გაჯანსაღების პროცენტი, ანუ წარმატებული მკურნალობის პროცენტი. დღეისათვის C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის შედეგები ასეთია. სულ 7000 ადამიანი არის ჩართული მკურნალობაში. აქედან 3200-მა უკვე დაასრულა მკურნალობა სოვალდით პრეპარატით, რომელიც უკვე აპრილიდან არის შემოსული. დადასტურებულად გაჯანსაღება არის 90%-ზე მეტი ყველა იმ ადამიანიდან. გვერდითი მოვლენები აღნიშნა 3%-ში და სამწუხაროდ გარდაცვალება იყო 1.16%-ში. ეს გარდაცვალებები სამწუხაროდ გამოიწვია იმ მდგომარეობის სიმძიმემ, რადგანაც პირველ ეტაპზე ლოგიკა იყო და ეს ლოგიკა რჩება, რომ კლინიკურად ყველაზე უფრო მძიმე მდგომარეობის პაციენტებს ექნებოდათ უპირატესობა პირველად ჩართვის. პრესკონფერენციაზე ჯანდაცვის მინისტრმა პროგრამაში უკვე ჩართულ პაციენტებს მიმართა. ხაზგასმულად და ცალსახად მინდა ვთხოვო ყველა პაციენტს, ვინც ახლა გადის მკურნალობას სოვალდით, რომ არავითარ შემთხვევაში მკურნალობა არ შეწყვიტონ იმის იმედით, რომ გადაერთვებიან ჰარვონიზე. ამის შესაძლებლობა მათ არ ექნებათ. სოვალდის მკურნალობის შეწყვეტა არის კატასტროფულად მაღალი რისკი და ხაზგასმულად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ მათ ვერ მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ თვითნებურად მკურნალობის შეწყვეტის შემთხვევაში დაუწყოთ მკურნალობა ჰარვონით. ეს არის გამორიცხული, ასე რომ ეს არის ცალსახა განცხადება, რომ ვინც გადის მკურნალობას და ასეთი არის 3000-ზე მეტი ადამიანი, არავითარ შემთხვევაში სოვალდის მკურნალობა არ შეწყვიტონ. დავით სერგეენკო მეტი პასუხისგებლობისკენ მოუწოდა მათაც, ვინც მკურნალობის კურსი უკვე დაასრულა. 3200-დან ვინც დაასრულა მკურნალობა, მათგან 400-ზე მეტ ადამიანს არ აქვს გაკეთებული საბოლოო დადასტურების ტესტი. დადასტურების ტესტი ნიშნავს, რომ მკურნალობის დასრულებიდან 3 თვის გავლის შემდეგ უნდა ჩაიტარონ კიდე ანალიზი და აი აქაც თუ არ აღმოჩნდა ვირუსი, ეს ნიშნავს, რომ განკურნება არის საბოლოო. სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ 400 ადამიანმა დაივიწყა ამისი ვალდებულების შესახებ, თითოეულ მათგან ვთხოვ უმორჩილესად და ამავე დროს კატეგორიულად, რომ ეს ანალიზები ჩაეტარონ. სხვა შემთხვევაში ჩვენ იძულებული გავხდებით, რომ ადმინისტრირების წესები ყველა დანარჩენი პაციენტისთვის გავამკაცროთ, რომ მეტი ვალდებულება გავაჩინოთ საბოლოო ტესტის ჩასატარებლად. ეს არის უმარტივესი ტესტი, აბსოლუტურად მისტომადი და მეტი პასუხისგებლობისკენ მოუწოდებ პაციენტებს. მინისტრის განცხადებით გამოვლინდა შემთხვევები, როდესაც ჰარმონის მოლოდინში ექიმები პაციენტებს ფორმა ასის დაწერაზე უარს ეუბნებიან, რაც კატეგორიულად აკრძალულია. ჰარმონის მოლოდინის პერიოდში, ასე ვთქვათ, გამოიკვეთა სურათი, რომ რაღაც ნაწილი იმედი მაქვს დიდი არ არის ექიმების, უარს ეუბნებიან პაციენტს დასკვნის დაწერაზე, ფორმა ასის დაწერაზე, რომ მოდი დაუცადოთ ჰარმონის. კატეგორიულად არ შეიძლება ამისი გაკეთება, უბრალოდ არანაირად არ შეიძლება და ყველა ექიმს მოუწოდებ, რომ ასე არ ქნან, ფორმა ასე არის დოკუმენტი, რომელიც პაციენტმა უნდა მიიღოს პირველივე მოთხოვნისთანავე. და თუ ექიმი თვლის, რომ სხვა დანიშნულება უნდა ჩაუწეროთ, ექსპერტული კომისია უფლებამოსილი არის, რომ ამ დანიშნულებას გადახედოს იმ ბოლო მეცნიერული მონაცემების საფუძველზე და მასში შეიტანოს კორიგირება. უბრალოდ გამოუწერეთ ფორმა ასე პირველივე მოთხოვნისთანავე, მე ამას კატეგორიულად მიმართავ ჩემს კოლეგებს. დავით სერგეენკო მომავალ გეგმებზეც ისაუბრა. პაციენტების რაოდენობა, რომლებიც ჩაერთვებიან პროგრამაში, მნიშვნელოვნად გაიზრდება და ჩვენ გავალთ წელიწადში 20000 პაციენტის მკურნალობაზე. ამისათვის ჩვენ ვიზრუნებთ და უახლოეს მომავალში გაიხსნება
დიდი ოფისი, ეგრეთ წოდებული ფრონტ ოფისი, მომსახურების ცენტრი ასეთი პაციენტებისთვის, რათა გამტარუნარიანობა რიგებში დასთის ხანგრძლივობა მნიშვნელოვნად შემცირდეს და მაქსიმალური კომფორტი შეუქმნათ პაციენტებს. მაშასე, ცეჰეპატიტის სამკურნალო ახალი თაობის მედიკამენტი ჰარვონი უკვე საქართველოშია. ნებედნიერი ვარ, მაქვს საშუალება დღეს მეჯილის ეს პრეპარატი ხელში საქართველოში აქ ჩვენთან. გამომდინარე იქიდან მსოფლიო ძალიან ბევრი ქვეყანა ოცნებობს, რომ ეს პრეპარატი მიიღოს იმისთვის, რომ უკურნალოს ცეჰეპატიტი დაავადებულებს. ჩვენ ეს უფუნება გვაქვს, ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ერთ-ერთმა პირველებმა უმკურნალოთ ამ პრეპარატით, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს გამოსაცდელია რამე კვლევები მიმდინარეობს, ყველაფერი დამთავრებული აქვს. ყველა სერტიფიკატი, რაც კი მსოფლიოში არსებობს, აღებული აქვს ამ პრეპარატს, ის უკვე გამოიყენება ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორც ცეჰეპატიტის სამკურნალო და ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება ჩვენს პაციენტებს უმკურნალოთ ამ პრეპარატით. საქართველოს რჩება პირველ ქვეყანად, სადაც ეს პროექტი დაიწყო, თუმცა ერთადერთი აღარ არის, რამოდენიმე თვის წინ ჩაერთო ისლანდია ანალოგიურ პროექტში და დასავლეთ ევროპის ქვეყნები უკვე ცდილობენ, რომ ერთიანი კონსოლიდირებული შესყიდვა გააკეთონ ამ პრეპარატის იმისათვის, რომ როგორმე მიაღწიონ ფასდაკლებას. ანუ თვით განვითარებული დასავლეთ ევროპის ქვეყნებისთვის რჩება, ასე ვთქვათ, სანატრელი ის მდგომარეობა, რაც ამ მიმართულებით, ჰეპატიტ C-სთან ბრძოლის მიმართულებით გვაქვს საქართველოში და ვთხოვ ყველას უმორჩილესად ხაზგასმულად და კატეგორიულად, როგორც პაციენტებს, ასევე ექიმებს, რომ გაითვალისწინონ და გაითავისონ ის, რაც მე გავაჟღერე თქვენი თანდასწრებით. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გენერალურმა დირექტორმა ამირან გამყრელიძემ პორტალ კვირას პრესკლუბში პრესკონფერენცია გამართა და სეზონურ ინფექციებთან დაკავშირებით არსებული ვითარება შეაჯამა. მინდა მივმართო საქართველოს მოსახლეობას, რომ მიუხედავად იმისა, რომ პიკი გადავლილია ხედულობაში მაქსმე გრიპის გავრცელების, მაინც თებერვალში გრიპის შემთხვევები იქნება, არა იმდენი, რაც ჰქონდა ჩვენ იანვრის და ამ წლის მეხუთე კვირას, ამიტომ უნდა ვიყოთ ისევ და ისევ ფრთხილად და უნდა დავიცვათ ყველა ის რეკომენდაცია, რასაც ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ვაძლევთ მოსახლეობას. ამირან გამყრელიძე აცხადებს, რომ ვირუსის პიკი მიმდინარე წლის მეოთხე კვირას აღინიშნა, როდესაც 100,000 მოსახლეზე 375 დადასტურებული შემთხვევა დაფიქსირდა. მეექვსე კვირის მონაცემებით სიტუაცია უფრო მეტად დამშვიდებისკენ მიდის. ანუ მოგეხსენებათ, პიკი ჩვენ ჰქონდა მეოთხე კვირაში ამ წლის, როდესაც გავრცელების მაჩვენებელი გახლდათ 357,000 მოსახლეზე. შემდეგ მეხუთე კვირაში მაჩვენებელმა დაიწია 310-მდე და მეექვსე კვირაში გვაქვს უკვე 294,000 მოსახლეზე. ამასთან ერთად ჩვენ ვაკვირდებით მიმართვიანობას, გარკვეულად ის შემცირებულია, მაგრამ მაინც დამშვიდების საფუძველი არ გახლავთ, რამე თუ თებერვალია და თებერვალში ჩვენ გრიპი ჯერ კიდევ გვექნება. მეექვსე კვირის მონაცემებით კი 100,000 მოსახლეზე 294 შემთხვევაა დაფიქსირებული, რაც იმას გულისხმობს, რომ H1N1 გრიპით დაავადებულ პაციენტთა რაოდენობა გასულ კვირებთან შედარებით დაბალია. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ გრიპის სეზონი მიმდინარე სეზონის მეოცე კვირამდე გრძელდება, დიდი ალბათობით შემთხვევები კვლავაც იქნება. სწორედ ამიტომ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე მოსახლეობას მოუწოდებს დაიცვან პრევენციული ზომები და აქვე საგულისხმო ინფორმაცია ორსული ქალბატონებისთვის. ხას უსვავ ასევე კიდევ ერთხელ რეკომენდაციას ორსული და ფეხმძიმე ქალბატონებისადმი, რამე თუ H1N1-ისთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სამიზნეს სწორედ ეს რის ჯგუფი წარმოადგენს და ქალბატონებმა, ვინც ფეხმძიმედ ბრძანდებიან, გრიპის სიმპტომების დაწყების პირველივე საათებში აუცილებელია მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს და დაიწყონ შესაბამისი ანტივირუსული მკურნალობა. ანტივირუსული წამლების მარაგი ქვეყანაში საკმარისია. ყველა მუნიციპალიტეტში, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებში გახლავთ ტამიფლუ და ექიმის ფორმა ასით ყველა ორსულ ქალბატონს ის შეუძლია მიიღოს სახელმწიფოს დაფინანსებით, ანუ სახელმწიფოს ხარჯზე.
საჭირო დროს, საჭირო ადგილას, მაქსიმალური ეფექტით, მინიმალური დანაკარგებით. თითქოს ასე მარტივი და სინამდვილეში ასე რთული ამოცანა, რომელიც დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის კონტექსტში ეგრეთ წოდებული პერინატალური რეგიონალიზაციის პროგრამით შეიძლება გადაიჭრას. მე დღეს მინდა გესაუბროთ იმ შემთხვევებზე, როდესაც პაციენტის სიკვდილი თავიდან აცილებადი იყო. Ну, საინტერესო შემთხვევები დავარქვით ამ მოხსენებას, მაგრამ საინტერესო წმინდა სამედიცინო თვალსაზრისით არის, თუ არა და არის კონკრეტული ადამიანებისთვის ძალიან დიდი ტრაგედია და ალბათ ჩვენთვისაც დიდი ტრაგედიაა, იმიტომ რომ ეს მოქალაქეები ჩვენი თანამემამულეები არიან. ორმაგად უფრო დიდი ტრაგედია, იმიტომ რომ ყველა ეს შემთხვევა დამთავრდა ან დედის, ან ნაყოფის, ან ახალშობილის გარდაცვალებით და იყო რაც თავარია თავიდან აცილებადი. შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ორგანიზებით ქალაქ ქუთაისში პერინატალური რეგიონალიზაციის თემაზე კონფერენცია გაიმართა. რეალურად ეს არის, ასე ვთქვათ, პირველი ინიციატივა, რომელიც წლების დაახლოებით 20 წლის წინ, 25 წლის წინ პირველად გაჟღერდა საერთაშორისო ექსპერტების მხრიდან და საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, რომ საქართველოში დედა და ბავშვთა სიკვდილის შესამცირებლად აუცილებელი იყო დანერგილიყო პერინატალური რეგიონალიზაციის პროგრამა. პერინატალური რეგიონალიზაციის საკოორდინაციო ჯგუფის მიერ განხორციელებული შეფასების შედეგად იმერეთსა და რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთში 14 სამედიცინო დაწესებულებას შესაბამისი პერინატალური სერვისის დონე მიენიჭათ და მათ შესაბამისი მოწმობებიც გადაეცათ. როგორც მოგეხსენებათ, პერინატალური რეგიონალიზაციის პროგრამის ფარგლებში მოხდა დონეების განსაზღვრა, დაწესებულებების დონეების განსაზღვრა, შემუშავდა სტანდარტები, თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს თითოეული დონის, ასე ვთქვათ, დაწესებულება, შემუშავდა ის მდგომარეობები, განსაზღვრა ის მდგომარეობები, რომლებიც უნდა მიიღოს ამ დაწესებულებებმა პირველმა, მეორემ და მესამე დონემ და შემუშავდა ასევე რეფერალის კრიტერიუმები. ეს ოთხი, ასე ვთქვათ, კომპონენტი, რისგანაც შედგება პერინატალური რეგიონალიზაცია დაინერგა უკვე იმერეთის რეგიონში და რაჭა-ლეჩხუმში და მოხდა ამ დაწესებულებებისათვის სერტიფიკატების დონის შესაბამისობის სერტიფიკატის გადაცემა. ეს არის ერთი წლით ვადით მოწმობები და ამ მოწმობებით ჩვენ ვადასტურებთ, რომ ნამდვილად ეს დაწესებულებები უფლებამოსილი არიან შესაბამისი სერვისი გაწიონ. თუმცა ამავდროულად საკოორდინაციო ჯგუფი იტოვებს თავის თავში იმის უფლებას, რომ მონიტორინგის შედეგების მიხედვით, რომელსაც ჩვენ მუდმივად ვახორციელებთ, საჭიროების შემთხვევაში გადაამოწმოს ამ ერთი წლის ვადაშიც კი მინიჭებული სერვისის დონე და ასევე საჭიროების შემთხვევაში შეცვალოს ის, ან ამაღლების კუთხით, ან პირიქით სერვისის დონის დაბლა დაწევის გზით. რეგიონალიზაციის კონცეფციაში ცენტრალური ადგილი რისკების შეფასებას და მომსახურების შესაბამის დონეზე გადაყვანის შესაძლებლობას ლებლობას უჭირავს. ანუ რეგიონალიზაციის მიზანი ზოგადად არის რისკის შესაბამისი მოვლის უზრუნველყოფა, რაც გულისხმობს იმას, რომ ყველა ქალმა უნდა იმშობიაროს ისე დაწესებულებაში, სადაც მისი და მისი ახალშობილის გამოზრდისთვის შესაბამისი პირობებია. ეს პროცესების სწორად განხორციელება საქართველოში ქვეყნის მასშტაბით მიგვიყვანს იქამდე და საბოლოო მიზანი არის ის, რომ მნიშვნელოვნად შემცირდეს როგორც დედათა, ასევე პერინატალური ახალშობილთა სიკვდილობა. კონფერენციას ჯანდაცვის სამინისტრო წარმომადგენლებთან ერთად იმერეთისა და რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთის სამედიცინო დაწესებულებების ხელმძღვანელები და ანტენატალური სერვისების მიმწოდებლები დაესწრნენ. აღნიშნული პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი მიზანი არის ჯანმრთელი სიცოცხლის დასაწყისი, როგორც დედის, ასევე ბავშვის, და ამიტომ დაწუნებული ვარ, რომ აღნიშნული პროგრამა, როგორც ამას აპირებს სამინისტრო, ქვეყნის ფარგლებში განხორციელდება და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და წინადადგმული ნაბიჯი, როგორც დედის, ასევე ბავშვთა მსუბუქებლობის კუთხით. ამ რეფორმაზე აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი. ჩემი აზრით, ხვალინდელ დღეში ეს ყველაფერი ძალიან მალე გვაჩვენებს თავის დადებითობას, ვინაიდან მთელი მსოფლიოს განვითარებული ქვეყნები მხოლოდ ამ პრინციპზე არიან აგებული. ეს არის ძალიან კარგი პროექტი, რომელმაც უკვე ჩვენი კლინიკის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ გამოიღო თავის შედეგი, გაიზარდა მომსახურების ხარისხი, წინასწარაც ცნობილი, რომ
რომელი დონე რომელს განსაზღვრავს და აქტიურად არის ჩართული კლინიკის ყველა ექიმი და ჩვენ მხოლოდ მივესალმებით ამ პროექტის შემდგომ განვითარებას და დახვეწას. ჯანდაცვის სამინისტრომ პერინატალური რეგიონალიზაცია თითქმის 9 თვის წინ იმერეთისა და რაჭა-ლეჩხუმის ქვემო სვანეთის პილოტურ რეგიონებში დაიწყო. პირველი შედეგები არის ძალიან პოზიტიური დადებითი რეგიონში დონის შესაბამისი მოვლა, ასე ვთქვათ, ხორციელდება 90%-ში. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ პერინატალური რეგიონალიზაციის პროგრამა ასევე წარმატებით განხორციელდება სხვა რეგიონებშიც და ვფიქრობთ, რომ 2018 წლის ბოლოსათვის მოიცავს მთელ საქართველოს. მთელი არსი პერინატალური რეგიონალიზაციის პროგრამის არის ის, რომ თითოეულ ახალშობილს, თითოეულ ორსულ ქალს ჰქონდეს დროული ეფექტური ხელმისაწვდომი და რაც მთავარია, უსაფრთხო სამედიცინო მომსახურება. უახლოეს პერიოდში პროცესი სხვა რეგიონებშიც გაგრძელდება. მე როგორც კლინიცისტი და როგორც მენეჯერი კლინიკის, მინდა ვთქვა, რომ ძალიან წარმატებული არის ეს პროგრამა. Та ეს პროგრამას აქვს ძალიან ძალიან ბევრი დაძებითი კომპონენტი და ერთ-ერთი კომპონენტი არის ის, რომ პირველ რიგში ჩვენ ვზრუნავთ, რომ უსაფრთხო იყოს მშობიარობა როგორც დედისთვის, ისე ახალშობილისთვის. საკმაოდ დაბალ დონეზე და ჩამოიწია პროცენტი ტრანსშობადობის, ნეონატალური სიკვდილის, დედის სიკვდილამდე თქვენ ალბათ მოისმინეთ, საერთოდ ერთი შემთხვევა იყო ისიც არასამეანო მიზეზის გამო. ამიტომ კიდევ შემდეგი დახვეწა ამ მუშაობის და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ მიუახლოვდებით ევროპის დონეს ამ საკითხში. ექსპერტების მიერ შემოთავაზებული იქნა შემუშავდეს ეგრეთ წოდებული არჩევის სტრატეგია. თუ ონკოდაავადების მქონე ბავშვებს შორის ვის დაენიშნოს დეფიციტური პრეპარატები? ასეთი პრობლემა კი პატარა ონკოლოგიურ პაციენტებს შორის რეგულარულად გვხვდება. რაც შესაბამისად აისახება ჩატარებული თერაპიის შედეგებსა და ბავშვების სიცოცხლეზე. ამას გარდა არსებული მარაგის გამოყენების შესახებ გადაწყვეტილების მიღება სერიოზული ეთიკური პრობლემაა. ამ საკითხის ანალიზს ამერიკის შეერთებული შტატების ექსპერტების ჯგუფის მიერ რამოდენიმე დღის წინ ვრცელი სტატია მიეწვდა, რომლის ავტორებიც აღნიშნავენ, რომ ონკოპრეპარატების დეფიციტი დღესდღეობით ჩვეულებრივი პრობლემაა და ის სამედიცინო დაწესებულებებისა თუ სამთავრობო ორგანიზაციების მცდელობის მიუხედავად რეგულარულად გვხვდება. ასეთ პირობებში აუცილებელია არსებობდეს რაციონალური ალგორითმი, რომელიც შესაძლებლობას მოგვცემს მაქსიმალურად შევამციროთ შეცდომების ალბათობა. როცა მისაღებია გადაწყვეტილება იმის შესახებ, თუ რომელ ბავშვს მიეცეს უპირატესობა დეფიციტური პრეპარატის მიღებისას. მეცნიერები შემოთავაზებულ ვერსიაში ძირითადად სამ ფაქტორს ეყრდნობიან: განკურნების შანსს, პროგნოზს და ამა თუ იმ წამლის მნიშვნელობას სხვადასხვა მდგომარეობისთვის. ასეთი სტრატეგია მაქსიმალურად გაზრდის მკურნალობის ეფექტურობას, შეამცირებს ფუჩხარჯებს პრეპარატებზე, აგრეთვე არასაჭირო მარაგების გაკეთების შემთხვევებს. ამას გარდა სხვა დაწესებულებებში საჭირო საშუალების არსებობის შემთხვევაში პაციენტი უნდა გაიგზავნოს იქ სამკურნალოდ იმის ანაცვლოდ, რომ შეეცვალოს მკურნალობის სქემა. ავტორების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაციაა აგრეთვე შეიქმნას ეროვნული გაიდლაინები მსგავს სიტუაციებში. ექსპერტები დარწმუნებულნი არიან, რომ რა რთულიც არ უნდა იყოს არჩევნის გაკეთება, თუ ორიდან რომელ ბავშვს დაენიშნოს პრეპარატი, გაცილებით არაეთიკურია არ არსებობდეს ამ დროს ქმედების რაციონალური ალგორითმი. რეზისტენტული ბაქტერიების წინააღმდეგ საბრძოლველად საუკეთესო საშუალება ვაქცინაცია. ეს ხმამაღალი განცხადება ბრიტანელი ექსპერტების ჯგუფის ხელმძღვანელს, ჯიმ ონილს ეკუთვნის, რომელმაც აღნიშნულ საკითხზე მუშაობა უშუალოდ დიდი ბრიტანეთის ხელისუფლების დავალებით დაიწყო. პირველ რიგში სპეციალისტები მოუწოდებენ მოსახლეობას მაქსიმალურად იქნეს გამოყენებული უკვე დანერგილი ვაქცინები როგორც ადამიანებში, ისე ცხოველებში. ამას გარდა, აუცილებელია შეიქმნას ახალი ვაქცინებიც, რომლებიც ხელს შეუწყობს ინფექციური დაავადებების შემცირებად, რაც თავის მხრივ ავტომატურად შეამცირებს ანტიბიოტიკების რაოდენობის მოხმარებას. ჯიმონილის ანგარიში მაგალითის სახით მოყვანილია შემდეგი: მთელი პლანეტის მოსახლეობის პნევმოკოკური ინფექციის საწინააღმდეგო ვაქცინით 10 წელიწადში 800,000 ლეტალურ გამოსავალს აგვაცილებდა თავიდან. 2015 წლის ბოლოს ჯიმ ონილმა გადათვალა, რომ 2050 წლისთვის ანტიბიოტიკო რეზისტენტული მიკრობები ყოველწლიურად 10 მილიონი ადამიანის სიკვდილის მიზეზი გახდება. ეკონომიკურად კი ეს ტვირთი 100 ტრილიონ დოლარს მიაღწევს. ესოდენ საგანგაშო პროგნოზის მიუხედავად, ონილი ოპტიმისტურად უყურებს მომავალს და აღნიშნავს, რომ დაავადებათა დიაგნოსტიკის მეთოდების დახვეწა, ახალი ანტიმიკრობული საშუალებების შექმნა და იმუნიზაციის მასშტაბური პროგრამების დანერგვა ეფექტურად აღუდგება წინ დრამატულ პროგნოზებს. We'll be right back.
Sulakhlakhans genetikoseba gamoqves adamianis genomis 15 ubani, romelis ertmanetisgan ganasxovebs mat visats dilas adre uqvars adgoma matgan, vins dilaobit zilis moqvarulia. An torolebisa da ch'otebis tipebs. Agnishnuli aghmochena izleva saputzvols vivaraudot rom garkveuli ritmisadmi midrekileba adamianebs genetikurat akt chadebuli. Mskavsi kulebebi manamdets araertkhl chatarebula satsdel tagvebze. Dghesdgheobit ki metsnierebs sashualeba akt sheistsalones tavisebureberebi adamianebze. Agnishnuli kulevats 90000 mokhaliseze dardeboda. Chven fikrobt rom chveni midrekilebebi chvensave gemovnebasa da survilebzea damokidebuli. Arada sinamdvileshi es qolaperi chvens biologias emqareba. Ფიქრობ ადამიანებისთვის საინტერესო იქნება იმის გაგება, თუ რა ზეგავლენას ახდენს მათი ბიოლოგია მათ პიროვნულ თვისებებზე, აღნიშნა გენეტიკოსმა დევიდ ჰინცმა. ნიშანდობლივია, რომ გენომის უბნების კვლევისას დადგინდა, რომ სწორედ 15 უბანია კორელაციაში ადამიანების დღის რეჟიმთან. ამასთან ცალკეული სახით ეს გენები ნაკლებად ზემოქმედებდნენ სტატისტიკაზე. სამაგიეროდ კი უკვე კომბინირებული სახით სტატისტიკურად სრულიად მყარ რეზულტატებს იძლეოდნენ. 15-დან 7 უბნის გენები პასუხისმგებლები აღმოჩნდნენ ორგანიზმის ცირკადულ რიტმზე, ფოტოტრანსდუქციაზე, ბადურაზე მოხვედრილი სინათლის გარდატეხაზე და ტვინში მიმავალ ელექტრულ იმპულსებზე. სწორედ ამიტომ, ცირკადული რიტმები მჭიდრო კავშირშია განათებასთან, დღისა და ღამის, სინათლისა და სიბნელის მონაცვლეობასთან. Самомавлот генетикосები გეგმავენ გამოიკვლიონ ცირკადული რიტმების გავლენა ადამიანის მიერ სამკურნალო საშუალების შეთვისების ხარისხზეც. აი ამის შემდეგ კი შესაძლებელი გახდება პაციენტებისთვის პრეპარატების მინიმალური დოზით მაქსიმალური ეფექტის მიღწევა და გვერდითი ეფექტის მინიმუმამდე დაყვანა.